Global Gap-ი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სანიმუშო სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკის სტანდარტი, რომელიც აღიარებული არის ძალიან ბევრ ქვეყანაში. ძალიან მნიშვნელოვანია ფერმერმა მიაქციოს ყურადღება, რომ არის ორი სხვადასხვა მიდგომა: სტანდარტის მოთხოვნების დანერგვასა და სერტიფიცირებას შორის. შესაბამისად, თუ ფერმერს გადაწყვეტილი აქვს, რომ პირველ რიგში დანერგოს ეს პრაქტიკა, თავად შეუძლია ეწვიოს Global Gap-ის ვებგვერდს, გადმოტვირთოს იქ უკვე ქართულად განთავსებული კითხვარს ასევე მოყვება სახელმძღვანელო დოკუმენტები, სადაც ძალიან დეტალურად არის მითითებული ამ კითხვარში მოცემული კითხვების შესრულება, როგორ შეუძლია ფერმერს. Global Gap-ის მოთხოვნები იწყება ნაკვეთის მიმართ მოთხოვნებით. თუ ჯერ არ აქვს მიწა შეძენილი ფერმერს და სამომავლოდ ფიქრობს მისი პროდუქტი სერტიფიცირებული იყოს, ნაკვეთის შერჩევისასაც კი უკვე ეს მოთხოვნები გაითვალისწინოს, უნდა ფლობდეს ამ მიწის შესახებ სრულ ინფორმაციას, დადგენილი იყოს ზღურები, წყლის რესურსი უნდა იყოს სანდო და აუცილებლად უნდა განხორციელდეს წყლის ლაბორატორიული კვლევა. ასევე ნებისმიერი აგროტექნოლოგიური ქმედების განხორციელებისას, ეს იქნება სასუქის შეტანა თუ მცენარეთა დაცვის საშუალებების გამოყენება, უნდა იყოს დასაბუთებული ეს გადაწყვეტილება. ანუ ნიადაგის კვლევის შედეგად უნდა გამოვიდეს, რა სასუქი აკლია ამ კონკრეტული სახეობის მოყვანისთვის ამ ნიადაგში და ისე უნდა მოხდეს ამ სასუქების შერჩევა. ზუსტად ასევე ნებისმიერი მცენარეთა დაცვის საშუალების გამოყენებისას ფერმერმა უნდა იცოდეს, რომელი მცენარის რომელი დაავადებისაგან ან რომელი მავნებლისაგან დასაცავად იყენებს ამ თუ იმ მცენარეთას დაცვის საშუალებას და ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა იყოს დოკუმენტირებული. ანუ ფერმერი უნდა მიეჩვიოს თავისი ქმედებების შესახებ ჩანაწერების წარმოებას. Global Gap-ს რამდენიმე სერტიფიცირების სქემა აქვს და ეს კარგია, თავიდანვე იქნება გათვალისწინებული. შეიძლება ერთმა ფერმერმა ერთნაკვეთზე ერთი სახეობის სერტიფიცირება მოახდინოს, ან ერთმა ფერმერმა რამდენიმე ნაკვეთზე, ან რამდენიმე ფერმერმა რამდენიმე ნაკვეთზე მოახდინოს სერტიფიცირება და ესეთი გაერთიანება მათ ძალიან დაეხმარებათ დაზოგონ დანერგვაზე და სერტიფიცირებაზე გასაწევი ხარჯები, ლაბორატორიულ კვლევაზე გასაწევი ხარჯები და მოახერხონ აწარმოონ ერთგვაროვანი პროდუქტი მომხმარებლისთვის, თქვა დიდი დამკვეთისთვის საკმარისი რაოდენობით, რაც აუცილებელი არის სტაბილური მიწოდებისთვის და თქვა გრძელვადიანი კონტრაქტების გაფორმებისთვის.